კეთის სიტყვებით სოფლიოს ორგზის UFC-ის ჩემპიონი არ უუსწრებს თავის მოწინააღმდეგეს. და შენ ამასთან დაპირისპირება ხელს არ მოგცემს არაკაცო კლიავო კინძო და ფოთოლო. წარმოგიდგენთ სასიგიჟეა რომ ილია ტოფურია კინძო ფოთოლოს ეძახის ვიღაცას. თან სასაცილოა ის რომ ადამიანის კრეატივი ამდენად გენიალური და კარგია, მაგრამ თან ძალიან დრამატულიც არის რა. დრამატული კიდე რატო არის ეგ? ჩემგვეშით თორე მთელი ხალხი არის უკვე თქვენს წინააღმდეგ აღჯვრავს საჩივარს და აი ეგ ვიდეო თუ არ გაქრება პოლიციაში. ვაზისუბლის პოლიციაში დაგიბარებთ ორივეს და იქ აგებთ პასუხს. კეთი კირპიჩა! კეთი კირპიჩა! მე კირპიჩა წერია და თვითფრინავებზე. ანუ ადამიანი რომელიც ვერ ხვდება AI რა არის, ან მართლა რეალური ეგონება, აბა რა იქნება. რაღაცა ახსნა ხოლმე მოუძებნო გონებაში და რა უნდა მოუძებნო სხვა თუ რეალური არ გონია. თან ისინიც რეებს აკეთებენ ნახეთ, სულ გააგიჟეს. ქეთი ეგიდუნაშვილის ჩივილის შემდეგ ვიდეოს ჩაწერის გამო ვაზისუბნის პოლიციამ ქერა გოგო დაიჭირა. ვაზისუბნის პოლიციაში მართლა დაიჭირეს. Oh my god. ჩემი საყვარელი უჩა. ჩემი ლამაზი უჩა. ჩემი საყვარელი კეთი, ჩემი ლამაზი კეთი. ჩემი უმაღლესი. ჩემი უთქმილესი მეუღლე კეთი. ჩემი უჩა. ჩემი კეთი. ჩემი უჩა. ჩემი კეთი. უჩა, უჩა. ჩემი კეთი, ჩემი. კომენტარებში უწევს კეთი დაგვანებით თავიო და მართლა ცოდვები არის. გაუშვით კეთი ეგიდუნაშვილი ევროვიზიაზე. თან არის ეს ხალხი რო იკრიბება და ამ ვიდეოებში და ეს AI რაღაცები რო არის აქციებივით, ანუ მართლა ხდება ნამდვილი ხალხი ქუჩაში და მართლა ფოტოს იღებენ, ავტოგრაფს თხოვენ, იმენი ნახვები აქვს და მე ქუჩაში რო გახვალ და ერთი 100 ადამიანი შენთან ფოტოს გადაიღებს, მე ასეთ რაღაცასაც დაიჯერებ, ალბათ. და აგერ ამ ვიდეოზე გურამ შეოზია უწერს შურიანები იტყვიან ხელოვნური ინტელექტია. ეხლა რა ვიდეოებიც გაჩვენებთ, ყველას 100,000-ზე მეტი ნახვა აქვს. კირპიჩა გვიქვარხარ, მალე ჩვენი გახდები, კეთი კირპიჩას შეშვი, შებოზო ფოთოლო. Oh my god.